Maneulis municipalitetii საკრებულოში უმრავლესობის ლიდერის დაგეგმვის შესახებ მოხსენებელი ბატონი ვასი ხაფულაშვილი ისე მოგესალმებით. საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 29-ე მუხლის პირველი და მეორე პუნქტების შესაბამისად მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიურომ დაარეგისტრირა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს უმრავლესობა, რომლის ლიდერატაც აირჩა ბატონი ვესი გენელიძე. ხოთ მიიღო ცნობად. ცნობის სახით მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუდმივმოქმედი კომისიებში ოტების მიხედვით ახალი შემადგენლობის განსაზღვრის შესახებ. საქართველოს ორგანული კანონის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის 27-ე მუხლის მეორე პუნქტის ბ-ქ პუნქტისა და 28-ე მუხლის მეორე მუხლის საფუძველზე მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ბიუროს 2022 წლის 14 ნოემბრის ნომერ 1-ი გადაწყვეტილების შესაბამისად დასამტკიცებლად წარმოგიდგენთ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუდმივი კომისიების შემადგენლობებს. 1-ი მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს საფინანსო საბიუჯეტო კომისია, კომისიის თავმჯდომარე თეონა ფარჯიანი. Comisiei წევრები Amiran Gheorghadze, Richard Gigani, Besik Gelenidze, Roshan Iskandarovi, Jeyhun Choidarovi, Leon Akopiani, Maya Gelashvili, Ana Piriyevi, Maharat Alakhverdievi, Yunash Rizagulieva, Mahir Bayramovi, Marina Petrova. Tkhot kenchi uqarot zamodginis shemadginobas. Tkhot vin aris mokhre khelsatsei dagesu. Მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სოციალურ საკითხთა კომისია, კომისიის თავმჯდომარე ზურაბ ჭონიაშვილი, კომისიის წევრები არსენ ახვერდიანი, ადილ ალიევი, ვანო ბუნაძე, ომარ ირიშოვი, ტარიელ მამედოვი, ნიკოლოზ გოგოჭური, ნაზილა მუსტაფაევა, გიუნაშ რიზაგულიევა, თამარ აბასოვა და მეხტი ასკეროვი. ხოთ კენჭი უყაროთ წარმოდგენის შემადგენლობას. ხოთ ვინ არის ხოხო? მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სივრცით ტერიტორიული დაგეგმარების და ინფრასტრუქტურის კომისია, კომისიის თავმჯდომარე ადილ ალიევი, კომისიის წევრები ტარიელ მამედოვი, ბესი გელენიძე, ადილ გულბანოვი, მაია გელაშვილი, ივი გიორგაძე, აიაზ ხუდიევი, ნაზილა მუსტაფაევა, უსალ ბაირამოვი, სოსო ინაძე, მეხტი ასკეროვი, რახმან ახმედოვი და ნარგიზა ალიევა. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სამანდატო საპროცედურო საკითხთა და ეთიკის კომისია, კომისიის თავმჯდომარე ვასილ ხახულაშვილი, კომისიის წევრები ამირან გიორგაძე, როშან ისკანდაროვი, რიჩარდ გიგანი, ანა ფირიევი, ომარ ირიშოვი, ლეონ აკოპიანი, ნიკოლოზ გოგოჭური, თეონა ფარჯიანი, თამარ აბასოვა, უსალ ბაირამოვი და ლაშა ქველაძე. ხოთ კენჭი უყარო წარმოდგენის შემადგენლობას. ხოთ ვინ არის მოხდენ? მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფონების მართვის და ბუნებრივი რესურსების კომისიის თავმჯდომარე. კომისიის თავმჯდომარე წარმოდგენილია ბატონი გივი გიორგაძე, კომისიის წევრები ვასილ ხახულაშვილი, ვანო ბურნაძე, აიაზ ხუდიევი, ზურაბ ჭონიაშვილი, მახარად ალახვერდიევი, ჯეიხუნ ჩოიდაროვი, არსენ ახვერდიანი, მახირ ბაირამოვი, სოსო ინაძე, ადილ გურბანოვი და დავით ქიმაძე. თხოვთ კენჭი უყარო წარმოდგენის შემადგენლობას. ვინ არის შემდეგი საკითხი ნახლავთ. მარნეულის მუნიციპალიტეტის 2022 წლის ბიუჯეტის გაფორმების შესახებ. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2022 წლის 1 დეკემბრის 1-ის 52-ე დადგენილებაში ცვლილების
შეტანის შესახებ ქალბატონი მაია წარმოგიდგენს ოფიცერებს. მოგესალმებით. მოგახსენებთ ბიუჯეტის ფინანსების შესახებ. საკუთარი შემოსავლების ნაწილში განხორციელდა შემდეგი ცვლილება. გარდასახდელები შემცირდა, მათ შორის არაფინანსური აქტივების ზრდა 2000 ლარი შემცირდა, 0,03 ორგანიზაციული წყობი, ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის ამაღლების ხელშეწყობა, 230 ლარი შემცირდა კოდი 0,2,0,2, ზევის მოწყობა და რეაბილიტაცია. კერძოდ, 75,000 ლარი შემცირებულია სოფლებში შიდა გზების საპროექტო სახარჯო დოკუმენტაციის შესყიდვაში ხელშეკრულებასა და გათვალისწინებულ თანხას შორის ეკონომიებია დარჩენილი. 110,000 ლარი სოფელ სიონისა და სოფელ წერაქვში გზების რეაბილიტაცია, 30,000 ლარი სოფელ ბაიდარის გზის ხარშსაბრიცხვა, 15,000 ლარი დამბაროკას გზის ხარშსაბრიცხვის დოკუმენტაციის შესყიდვის საპროექტო შესყიდვა, 27,000 ლარი შემცირდა 0,2,0,0 სასმელიცხო სისტემების რეაბილიტაცია, კერძოდ სოფელ ბაიქალოს სასმელიცხოს რეაბილიტაცია, 71,500 ლარი შემცირდა საზოგადოებრივი სივრცეების მოწყობა რეაბილიტაცია, კერძოდ 21,500 ლარი შემცირდა მერის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია კეთილმოწყობის სამუშაოები, 50,000 ლარი სოფელი ალგეთის სკოლის კეთილმოწყობა. შემცირება არ მომხდარა პროექტის შეჩერების ხარჯზე, შემცირება მოხდა ეკონომიების ხარჯზე. შესაბამისად 70,000 ლარი შემცირდა სოფელი წერეთელის ალგეთისა და სადახლოს სპორტული დარბაზების ხარჯსაბრიცხვა, 6,000 ლარი შემცირდა კაპიტალური დაბანდებები დასუფთავების სფეროში, ეს არის 6,000 ლარი და ხელშეკრულების დაზუსტების შემდეგ, ანუ შესყიდვა განხორციელდა, ეკონომია დარჩა ნაბეჭდების შესყიდვიდან. გადასახდელები გაიზარდა, მათ შორის 100,000 ლარი გაიზარდა მუნიციპალიტეტის საკრებულო საქონელთა მომსახურების მუხლში, 240,000 ლარი გაზარდა მუნიციპალიტეტის მერიას საქონელთა მომსახურების მუხლში და 100,000 ლარი 2,000 ლარი გაზრდილია ქვეყნის თავდაცვისუნარიანობის ამაღლება და ხელშეწყობა. მათ შემცირება მოხდა არაფინანსური აქტივების მუხლიდან გადატანილი იქნა საქონელთა მომსახურების მუხლში თანხა. ასე რომ ბიუჯეტში ცვლილება არ მოხდარა, არ შემცირება გადააყოფილა, შემცირება და გაზრდა მოხდა ეკონომიების ხარჯზე, გადანაწილდა შიდა მუხლებს შორის თანხები. შემდეგი საკითხი მალეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2022 წლის 15 ნოემბრის მომდევნო გაკრებულებას განკარგულების დანადგარულებ გამოცხადების შესახებ ბატონი გიგი. საქართველოს ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის, საქართველოს კანონის 73-ე მოყვის მეორე პუნქტის დეპუტატის შესაბამისად დანადგარულა ცხადება ადმინისტრაციული მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2022 წლის 15 ნოემბრის ნომერი 95 განკარგულება, იდენტური არის 55 განკარგულებას და ხოლმე დაკავებული 2-ზე დაფუბურა თქვენ. მიზეზი და რომელიც მოხსენება თოზეებს ნაიქსის მიმდებარე ქუჩები ქუჩასთან არის კიდევაც დაიძებიან ზეგთან ქვემოთ გაშენდა სოფლი და ჩვენ მივანიჭეთ ციფრე პირველი მეორე მესამე ქუჩა ამიტომ იმის გამო რომ უნდა დაერქვა სახელები ამიტომ ეს არის მიზეზი მისი ჩვენ მქონდა 6 სარეზერვო ქუჩა ჰქონდა ჩვენ და რეკომენდაცია მოვიდა რომ 6-ზე დაერქვა სახელები. ანუ 6 ქუჩა დატოვებული იყო სახელების გარეშე რეზერვში და უკვე შემოვიდა და თავიდან ეყრება კენჭი ტექნიკური პროცესი მიმდინარეობს ახლა ტექნიკური თემა ხალხი არის ესეც იქ ნუმერაცია მიეცი ჩვენ მაგრამ არის
იმადება რომ ბარის სახელები დაერქვა და მოხდეს პირველი მეორე მესამე ქუჩები და კარგი ის არა კერძი უყაროთ ასაკის ხოლმე არის ეს იმადები აბლუბა შემდეგ საკითხი გახლავთ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოსთვის საკონსულტაციო და სასაუბრო დაწესების შესახებ მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2021 წლის 27 დეკემბრის ნომერ 88 განკარგულებაში. მუნიციპალიტეტის საკრებულოს ახალ წევრს რუსალ ბაირამოვს უწოდება სასაუბრო ლიმიტი. დეპუტატი, რომელიც გარდა შემოგვიმართა, გარდა სასაუბრო ლიმიტი. ოქეჯი უყაროთ რომელიც სადმობა, ახალ საკითხი. Მარნეულის მუნიციპალიტეტის მერის საშტატო ნიშნის განკითხვა და მერის პოლიტიკური თანამდებობის ოფიციალური თანამდებობის და ადმინისტრაციული პრეცედენტების დასაქმების და თანამდებობის სამდროვის ხელმძღვანელის გასაზღვრის შესახებ. საშტატო რაოდენობა არ იზრდება, უბრალოდ ვაკანტური ადგილი, რომელიც გვაქვს, ორი გადადის ერთი სამსახურიდან მეორე სამსახურში. კონკრეტულად მოთხოვნილი იქნა საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელის მიერ მოხსენებით იბარათით ორი შტატი, მეორე კატეგორიის უმცროსი სპეციალისტი და ეს ორი შტატი ემატება საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელს. ფილმალობა ბევრი შეგვიძლია. ბატონო, კივატ როში. დავიზიარე.